კაჩუ ეკნება სპეციალურ ინსპექციას. ტრამპის კონკურსი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მათყუარა ჟურნალისტები დაასახელა. რაბედი ეწევა ათეულობით ისტორიულ ძეგლს, რომლებსაც გადაუგდებელი რეაბილიტაცია სჭირდებათ. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს პრიორიტეტები რამდენიმე წუთში. მშვიდობისა თქვენ უყურებთ მოამბის მთავარ გამოშვებას სტუდიაში თამთა სანიკიძე და რატი ხვისანი უმუშაობთ. საღამომშვიდობისა. ამ დრომდე ბრალის წარდგენას ელოდება გიორგი ჭანტურია, რომელიც ყოფილი პარლამენტარის სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დაკავებული ერთადერთი პირია. გავრცელებული ინფორმაციით ჭანტურია საბრძოლო მასალის შეძენა შენახვას ედავებიან. უშუალოდ მკვლელობის მუხლით კი ჯერ არავინ დაუკავებიათ. დაკითხული თვითმხილველების ჩვენებების მიხედვით ჭანტურიამ რუსთავის ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობის მოკლული მეწილე მკვლელობის დღეს ნახა. ერთ-ერთი ვერსიით სწორედ ამის გამო დაიბარა ის 16 იანვარს დაკითხვაზე. თავის დროზე ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობის წილების გარკვეულ ნაწილს ჭანტურიას ოჯახიც ფლობდა. როგორ ვითარდებოდა მთელი დღის განმავლობაში მოვლენები ქვემო ქართლის სამხარეო პოლიციასთან. რუსუდან ლოლაძეს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. რუსუდან ეთერში ხარ. დიახთამთა ამ წუთებში გიორგი ჭანტურიას ადვოკატები და ოჯახის წევრები იმყოფებიან საგამოძიებო უწყებაში. ისინი დაახლოებით 3 საათზე მეტია კონტაქტზე არ გამოსულან მედიასთან. შესაბამისად, რა ხდება ამ წუთებში საგამოძიებო უწყებაში და რა საგამოძიებო მოქმედებები ტარდება ადგილზე, ჩვენთვის უცნობია ამ წუთისთვის წარდგენილი აქვს თუ არა მას ბრალი. თუმცა მთელი დღის განმავლობაში დღეს და გუშინ ადვოკატები ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ ბრალის წარდგენის ვადა საგამოძიებო უწყებას ეწურებოდა დღეს საღამოს 18 საათზე, თუმცა მოგვიანებით ამავე ადვოკატებმა განაცხადეს, რომ ბრალის წარდგენის ვადა იწურება ხვალ დილით 6 საათზე გამთენიისას. ჩვენ მოვიპოვებთ ოფიციალური დოკუმენტი, სადაც აღნიშნულია, რომ გიორგი ჭანტურიას დაკავება მოხდა 17-ში გამთენიისას 5 საათსა და 55 წუთზე. შესაბამისად 48 საათიანი ვადა გადის დილას ზუსტად 5 საათსა და 55 წუთზე და სწორედ ამ დრომდე აქვს ოფიციალურ უწყებას, რომ ოფიციალურად მას ბრალი წარუდგინოს. ჩვენი ინფორმაციით ამ წუთებში დაკითხვაზე იმყოფებიან გიორგი ჭანტურიას ახლობლები, მეგობრები და ყოფილი თანამშრომლები. მთელი დღის განმავლობაში კი აქ იკითხებოდნენ ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრის ტერიტორიაზე დასაქმებული ადამიანები. ზოგიერთი მათგანი დღეს საგამოძიებო უწყებამ უკვე მეორედ დაიბარა. დღეს დილით სოსო ქუთათელაძის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით გახდა კიდევ ერთი დეტალი ცნობილი. გიორგი ჭანტურიას ადვოკატმა განაცხადა, რომ საქმეში დევს ერთ-ერთი მოწმის ჩვენება, სადაც აღნიშნულია, რომ სოსო ქუთათელაძეს ჰქონდა გარკვეული კონფლიქტი გარკვეულ პირთა ჯგუფთან, რომლებიც მას თხოვდნენ ფულს. თუმცა ამ ადამიანების ვინაობას გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ადვოკატი არ ასახელებს. კიდევ ერთი დეტალი, დღის მეორე ნახევარში უკვე მოხდა გიორგი ჭანტურიას ავტომობილის ხელმეორედ გაჩრეკა. ეს ის ავტომობილია, რომლითაც გიორგი ჭანტურია მკვლელობის დღეს გადაადგილდებოდა. ეს არის მისი მამის კუთვნილი ავტომობილი, ზურა ჭანტურიას კუთვნილი ავტომობილი, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში უკვე მეორე დღეა დალუქულ მდგომარეობაში იმყოფება ქვემო ქართლის სამხარეო პოლიციის ავტოსადგომზე. დღეს ექსპერტ კრიმინალისტებმა გახსნეს ეს ლუკი, ხელმეორედ მოხდა მისი დათვალიერება, ჩხრეკა და ანაბეჭდების აღება, რაც გააპროტესტა თავად გიორგი ჭანტურიას და მარიამ ჭანტურიამ და მოითხოვა, რომ ამ პროცესში ჩართულიყო ადვოკატი. მოგვიანებით გამოჩნდა გიორგი ჭანტურიას ადვოკატიც, რის შემდეგაც მოხდა ურთიერთშელაპარაკება ექსპერტ კრიმინალისტებსა და ადვოკატის შორის. ადვოკატმა ისინი უკანონობაში დაადანაშაულა. შეგახსენებთ, რომ სოსო ქუთათელაძის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია 2 მუხლით 100 მერვე და 226 მუხლებით, როგორც ადვოკატი
ადვოკატები აცხადებენ ამ საქმეში ერთადერთი დაკავებული პირის გიორგი ჭანტურიას ადვოკატები აცხადებენ გამოძიებას კითხვები არ აქვს 200 მერვე მუხთან დაკავშირებით და ისინი მხოლოდ კითხვებს სვავენ 236 მუხთან დაკავშირებით, რაც საბრძოლო მასალის უკანონოდ შეძენა შენახვას გულისხმობს. წარუდგენენ თუ არა ოფიციალურად დღეს ბრალს საგამოძიებო უწყებაში დაუმძიმდება თუ არა გიორგი ჭანტურიას ბრალი, თუ გაათავისუფლებს საგამოძიებო უწყება, ამას ალბათ სულ რამდენიმე საათში გავარკვევთ. მადლობთ, ბოლო ინფორმაციით რუსუდან ლოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში რუსთავიდან. სადაზღვევო სფეროს კონტროლი მკაცრდება, თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, იცოდეთ რომ 2018 წლის ივნისიდან თქვენს უფლებებს სპეციალური ინსპექცია დაიცავს. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის ბაზაზე შექმნილი უწყება ვალდებული იქნება, რომ კონკრეტული შემთხვევები თქვენი მიმართვის გარეშე შეისწავლოს. მით უმეტეს, რომ კონტრაქტით გათვალისწინებული ზოგიერთი პირობის დარღვევის გამო სადაზღვევო კომპანიების მიმართ პრეტენზიები არაერთ მოქალაქეს აქვს. მიუხედავად იმისა, რომ დაზღვეულის უფლებების დასაცავად ქვეყანაში რამდენიმე გზა არსებობს, მიმართულების მაჩვენებელი მაინც ძალიან დაბალია. ირკვევა, რომ ყველა გზა სასამართლოსკენ მიდის, რაც დამატებით სირთულეებს ქმნის. მარიამ სეთურიძე მოგიყვებათ იმ ახალი სამსახურის ფუნქციებზე, რომელიც ზაფხულიდან ამოქმედდება. 16 სადაზღვეო კომპანია და ამ კომპანიებში დაზღვეული 559,524 ადამიანი. აქედან ჯანმრთელობის დაზღვევით 537,034 მოქალაქე სარგებლობს. მათ შორის არის ანა მარტიაშვილი, რომელიც უკვე ერთი თვეა პასუხს ითხოვს შეკითხვაზე, რატომ არ უნაზღაურებს სადაზღვეო კომპანია მშობიარობის ხარჯებს. კონტრაქტის მიხედვით მან მშობიარობის საფასური 3,500 ლარი თავად გადაიხადა და შესაბამისი ხარჯთაღრიცხვით იმედი ელს მიმართა. თუმცა როგორც ამბობს სრულის ნაცვლად მათ ხარჯის მხოლოდ 4% აუნაზღაურეს, ამიტომ საკუთარი უფლებების დაცვას სასამართლოში აპირებს. ამინაზღაურეს მხოლოდ 4%. ეს რომ გავასაჩივრე, მომთხოვეს დამატებითი საბუთები და ამ დამატებითი საბუთების წარდგენის შემდეგ, ოფიციალურად მემალებიან, ვაპირებ სასამართლოს ჩივილს, ვაგროვებ უკვე საბუთებს იურისტებთან წყავიარე კონსულტაცია. იმედიელში საქმესთან დაკავშირებით ვრცელ განმარტებებს არ აკეთებენ, თუმცა ამბობენ, რომ მომხმარებლის უფლებების დარღვევას ადგილი არ ქონია და სასამართლო დავაში ჩართვასაც აპირებენ. დაზღვეული პირის უფლებების შევახვას არ ქონია ადგილი, რაც ჩვენი საფუძვლიანი ვარაუდი დადასტურდება სასამართლოს მიერ, სასამართლო დავის არსებობის შემთხვევაში. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური, მედიაცია და სასამართლო. ეს არის ის გზები, რომლის საშუალებითაც მომხმარებელს საკუთარი უფლებების დაცვა შეუძლია. ზედამხედველობის სამსახურს, რომელიც სადაზღვეო დავების მიმართვიანობის საფუძველზე განიხილავს, გასულ წელს საჩივრით მხოლოდ 37 მოქალაქემ მიმართა. მიმართვიანობის მაჩვენებელი კიდევ უფრო დაბალი იყო 2016 წელს. მიმდინარე წლის ზაფხულიდან კი სამსახურის სპეციალისტები კომპანიებში შევლენ და შეამოწმებენ, რამდენად შეესაბამება გაცემული ანაზღაურება კონტრაქტში არსებულ პირობებს და ირღვევა თუ არა დაზღვეულების უფლებები. ამისათვის ზედამხედველობაში ახალი სამმართველო შეიქმნება. სამსახურში იქნება მომხმარებელთა დაცვის სამმართველო, რომელიც აქტიურად ითანამშრომლებს უკვე სადაზღვეო კომპანიებთან, გადასინჯავს მათ ხელშეკრულებებს და დაახლოებით ივნისის თვიდან ზედამხედველობის სამსახური დაიწყებს შიდა ინსპექტირებებს. ზედამხედველობის სამსახურთან აქტიურად თანამშრომლობს სადაზღვეო კომპანიათა ასოციაციის ბალანსზე არსებული მედიაციაც, რომლისთვის მიმართვაც პრეტენზიის არსებობის შემთხვევაში ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. სადაზღვეო კომპანიათა ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ საჩივრების რაოდენობა ბევრი არ არის და ეს სადაზღვეო ბაზრის გამართული მუშაობის შედეგია. განსხვავებული პოზიცია აქვს სფეროს ექსპერტთა ნაწილს. თუ შევხედავთ მონაცემებს ზედამხედველობის, მედიაციის და სასამართლოსი, ჯამურად არ არის დიდი ციფრი. ანაზღაურების თვალსაზრისით სადაზღვეო ურთიერთობები ნორმალურად მიდის. საქართველოში სამწუხაროდ სადაზღვეო კულტურა ჯერ კიდევ დაბალია და ამავდროულად ინფორმირებულობა როგორ უნდა დაიცვას მომხმარებელმა საკუთარი სამომხმარებლო უფლებები არის ძალიან დაბალი. სადაზღვეო კომპანიებისათვის დამატებითი რეგულაციების დაწესება ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო. ზედამხედველობის სამსახურის უფროსის ბრძანების შესაბამისად, მზღვეველებს საჩივრების განსახილველად სპეციალური სამსახურის შექმნაც დაევალათ. ამავე ბრძანების მიხედვით ისინი ვალდებულები არიან ხელშეკრულების გაფორმების დროს მოქალაქეებს მომსახურების წესები და დაზღვევის პირობები მათთვის გასაგებ ენაზე განუმარტონ. ეს რეგულაციები ევროდირექტივის შესაბამისად დაწესდა. როგორ უნდა მოიქცნენ მარტო ხელმოხუცები, რომლებსაც წასასვლელი არ საქვთ. ხშირ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი ასე დროს ხანდაზმულთა თავშესაფარი ხდება. თუმცა აჭარის მაგალითზე ირკვევა, რომ ასაკოვანი ადამიანების შესაბამის დაწესებულებაში გადაყვანაც კი პრობლემაა. იმის მიუხედავად, რომ კანონმდებლობა მუნიციპალიტეტებს პირდაპირ ავალდებულებს მოთხოვნის შემთხვევაში ადამიანის თავშესაფრებში მოთავსებას, საკითხი რეგიონის შესაბამისი უწყებებისთვის პრიორიტეტს ხშირად აწარმოადგენს. სანამ პასუხისმგებელი სამსახურები გადაწყვეტილებას მიიღებენ, მანამდე ხანდაზმულებს
ხანგრძლივი მოდენი უწევთ. ცხოვრების ბოლო 20 წელი ნადია დავითაძემ ნაქირავებ ბინაში გაატარა. ქობულეთში ერთ-ერთი საცხოვრებლის შესასვლელში, რომელიც სულ რაღაც 6 კვადრატული მეტრია, 70 ლარს იხდის. კონკრეტულ მიზეზებზე არ საუბრობს. იგი რამდენიმე წელია მოხუცთა თავშესაფარში მოთავსებას უშედეგოდ ითხოვს. მძიმე საცხოვრებელ პირობებთან ერთად მას განსაკუთრებით მარტოობა აწუხებს. საცხოვრებელის გამოცდა მარტო არ იყო, იმიტომ სუწნაი მაქვს, Это большая история, не стоит ее говорить. არც 80 წლის იულია შუკოვას აქვს სურვილი მოყვეს ტრაგიკული ისტორია, რის გამოც ცხოვრების ბოლო წლებს მარტო ატარებს. ახსოვს ლენინგრადის ბლოკადა, მშობლების დაღუპვა და ის თუ როგორ აღმოჩნდა ქობულეთში. მეუღლე 80-იან წლებში სომხეთში სპიტაკის მიწისძვრა შეეწირა. სამხედრო დასახლებაში საცხოვრებელი ჩამოართვეს. ამჟამად კი სახლს მეთვალყურეობს. ამის სანაცვლოდ ნესტიან და პატარა ოთახში უსასყიდლოდ ცხოვრობს. Большое спасибо, что... მადლობა, რომ არსებობს სასადილო, სადაც ვიკვებებით, მაგრამ ეს ხომ არ არის ყველაფერი. თავშესაფარს ვითხოვდა არა მარტო მე. ძალიან ბევრი ჩემ მდგომარეობაში მყოფი მოხუცი ითხოვს იგივეს. იმდენი შენობა და სასტუმრო შენდება ქობულეთში, ნუ თუ არ შეიძლება რაღაც ადგილი ხანდაზმული და უმწეო ადამიანებისთვისაც მოიძებნოს. არასამთავრობო ორგანიზაცია ღირსეული სიბერის ამ ოფისს ხშირად აკითხავენ მარტოხელა მოხუცები. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მხოლოდ ქობულეთში 22 ადამიანი ითხოვს მოხუცთა თავშესაფარში განთავსებას. ქალაქ ქობულეთში კი ასეთი დაწესებულება არ არსებობს. მუნიციპალიტეტს კანონი უფლებას აძლევს, ასეთ შემთხვევაში შესაბამისი დაწესებულება მოაწყოს. ქობულეთის გამგეობაში ამის საჭიროებას ვერ ხედავენ. თუმცა განსხვავებულია ქალაქის ახალი მერის პოზიცია. მირიან კატამაძე ამბობს, რომ ამ მიმართულებით მუშაობა უკვე დაიწყეს. შესაძლებელია ჩვენ ვისაუბროთ ადგილობრივ ბიუჯეტში შესაბამისი კორექტირების განხორციელების შესახებ, რის შემდეგაც ქობულეთის მუნიციპალიტეტს შესაძლოა ჰქონდეს უსახკარო მარტოხელა და ხანდაზმული ადამიანებისათვის თავშესაფარი. წმინდა ეკატერინეს სახელობის ბათუმის სათნოების სავანე აჭარაში მოხუცთა ერთადერთი თავშესაფარია. საპატრიარქოს პატრონაჟითა და ბათუმის მერიის დაფინანსებით აქ 122 მოხუცისთვის იდეალური პირობებია შექმნილი. თუმცა მეტი ბინადრის მიღება თავშესაფარს აღარ შეუძლიათ. ადგილი აქ მხოლოდ ვინმეს გარდაცვალების შემთხვევაში თავისუფლდება. არის ბევრი მსურველი, შეძლებს დაგმარად ვაკმაყოფილებთ კიდეც ამ მობინადრეებს. დღესდღეობით ჩვენი შენობა ამას ვერ დაიტევს, იმიტომ რომ გათვლილია 122 მობინადრეზე. მოხუცთა თავშესაფრის საჭიროებაზე საუბრობენ აჭარის ჯანდაცვის სამინისტროშიც. უწყება მხოლოდ ორ პროგრამას ახორციელებს, რომელიც მარტოხელა დედებისა და იმ მოხუცების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას ითვალისწინებს, რომელთაც ფსიქიკური პრობლემები აქვთ. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ თავშესაფრის მოწყობა მუნიციპალიტეტების გადასაწყვეტია. თავშესაფარი არც ხელვაჩაურსა და აჭარის მაღალმთიან მუნიციპალიტეტებში არსებობს. არ სტატისტიკაა ცნობილი რეალურად რამდენი მარტოხელა მოხუცი საჭიროებს საცხოვრებელი პირობების დაუყოვნებლივ მოწესრიგებას. ევროპული გამოცდილებით თავშესაფარი მხოლოდ უკიდურეს შემთხვევებშია რეკომენდირებული, რადგან მოხუცები იქ სტრესულ მდგომარეობაში იმყოფებიან. თუმცა საქართველოსგან განსხვავებით მარტოხელა ადამიანების მოვლისა და ღირსეული სიბერისთვის სხვადასხვა სახის პროგრამებში სხვადასხვა ქვეყნის ბიუჯეტებიდან სოლიდური თანხები იხარჯება. რასამობს გახმაურებული საქმის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი დღისამ და სხვა ახალი ამბებით რატი ხვისტანი. 2012 წლამდე პატიმრების წამებისა და არა ადამიანური მოპყრობის საქმეზე სასამართლო მგლდანის მერვე დაწესებულების რეჟიმის ყოფილი უფროსი დაკითხა. ოლეგ ფაცაცია წარდგენილ ბრალდებას არ აღიარებს და აცხადებს, რომ პატიმრების წამებაში მონაწილეობა არ მიუღია. პროკურორის კითხვაზე, რატომ არსებობს მის წინააღმდეგ 80-ზე მეტი პატიმრის ჩვენება, ფაცაცია მოპასუხა, რომ სავარაუდოდ მოწმეები კრიმინალური ავტორიტეტების ზეგავლენის ქვეშ მოექცნენ და ცრუ ჩვენება მისცეს. ოლეგ ფაცაციას გარდა პატიმრობის წამებისა და არა ადამიანური მოპყრობის საქმეზე ბრალი ამავე დაწესებულების 5 ყოფილ თანამშრომელს აქვს წარდგენილი. თავად ფაცაციას პატიმრობა პოლკოვნიკ სერგო თეთრაძის წამების საქმეზე აქვს მისჯილი. გერმანიაში საქართველოს მოქალაქე და მისი მეუღლე დააკავეს. მათ ბრალად სახლის ძარცვის დროს 59 წლის მამაკაცის მკვლელობა ედებათ. პოლიციის ინფორმაციით საქართველოს მოქალაქე და მისი რუსი მეუღლე ქალაქ ულმში წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ. ოჯახს კი, რომლის გაძარცვა გადაწყვიტეს, კარგად იცნობდნენ. საცხოვრებელ ბინაში ავტოფარეხიდან შეჭრის დროს სახლის მფლობელებს ხმაურზე გაეღვიძათ, რასაც მძარცველებთან დაპირისპირება მოჰყვა. დამნაშავეებმა სახლის მეპატრონე მოკლეს და მიემალნენ, თუმცა პოლიციამ 29 წლის მამაკაცი და მისი მეუღლე მალევე დააკავა.
თბილისში მიმდინარე მშენებლობების შემაშფოთებელი სტატისტიკა. ბოლო 2 თვეში ჩატარებული შემოწმების შედეგად დედაქალაქში სხვადასხვა სახის სანქცია თითქმის 400 ობიექტის მიმართ გატარდა. ძირითადი შენიშვნები უსაფრთხოების ნორმების დარღვევას უკავშირდება. 54 ობიექტზე კი დარღვევები იმდენად სერიოზული აღმოჩნდა, რომ მათზე მშენებლობა შეჩერდა. საგანგაშო სტატისტიკას მარიამ ბერძენიშვილი გაეცნო. 54 შეჩერებული მშენებლობა, 200-ზე მეტი გაფრთხილება და 126 ობიექტზე დაწყებული სამართალწარმოება. თბილისის მერმა დღეს დედაქალაქის მასშტაბით სამშენებლო დარღვევების სტატისტიკა წარმოადგინა და მას შემაშფოთებელი უწოდა. კახა კალაძის ინფორმაციით 2 თვეში შემოწმებული ობიექტებიდან ჯარიმის ოდენობამ 627,000 ლარი შეადგინა. ჩვენ ვზრუნავთ იმ ადამიანებზე, ვინც კონკრეტულ მშენებლობებზე მუშაობს, მათ უსაფრთხოებაზე და ასევე არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ იმას, რომ მიწები დაიტაცონ და უკანონოდ განახორციელონ მშენებლობები. კონკრეტულად რა სახის დარღვევებზე საუბრობს მერი, რომელი კომპანიების მიმართ დაიწყო სამართალწარმოება, ან რომელ ობიექტებზე შეჩერდა სამშენებლო პროცესი. ეს ინფორმაცია მერიამ დღეს არ გაასაჯაროვა. ზედამხედველობის სამსახურის უფროსისგან კი მხოლოდ ზოგადი განმარტება მოვისმინეთ. პირველი როცა ჩვენ ობიექტში შევდივართ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ვსახურობთ უსაფრთხოების ნორმებს, რომელიც აუცილებელია რომ ყველა კომპანიამ დაიცვას და ამის შემდეგ მივყვებით პროექტით უკვე. შეიძლება იყოს კონკრეტულ შემთხვევაში რაღაცა კონკრეტულ სართულზე რაღაც დაშენება ან მიშენება, რომელიც არ არის პროექტი გათვალისწინებული. ის რომ მშენებლობების დროს ხშირია სხვადასხვა სახის დარღვევები, ამ ფაქტს მენაშენეთა ასოციაციაშიც ადასტურებენ. ირაკლი როსტომაშვილის თქმით, ნებისმიერი ობიექტის მშენებლობა პროექტის შესაბამისად უნდა მიმდინარეობდეს და უსაფრთხოების ნორმებიც კაცრად უნდა იყოს დაცული. თუმცა ასოციაციაში აცხადებენ, რომ სამშენებლო პროცესში არსებულ პრობლემებზე პასუხისმგებლობა მერიამაც უნდა აიღოს. ეს იქნება ნებართვების გაცემა თუ დაუსრულებელი მშენებლობები. არქიტექტორთა კავშირში კი მიიჩნევენ, რომ სამშენებლო სექტორში არსებული ხარვეზების გამოსასწორებლად საჭიროა კანონმდებლობის დახვეწა. მშენებლობის კანონში არის არქიტექტურული გეგმარებითი ნაწილი. ანუ ეს არის ის ნორმალები, თუ როგორ უნდა დავაგეგმაროთ ჩვენ იმისათვის, რომ უსაფრთხოდ ვიყოთ სივრცეში, უსაფრთხოდ გადავადგილდეთ, თუ რაღაცა მოხდა, როგორ დავტოვოთ ეს სივრცეები. მშენებლობაზე არის უამრავი პრობლემები, რომელიც მე მგონია, რომ თანმიმდევრობით მერიამ ეს უნდა გამოასწოროს. მშენებლობა უნდა მიმდინარეობდეს პროექტის შესაბამისად. ჩემი ვარაუდით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის მშენებლობის ვადები, რომელიც არანაირად არ კონტროლირდება და არის 20 წლის და უფრო მეტი ხნის მიტოვებული მშენებლობა. თბილისის მერიამ დედაქალაქის მასშტაბით სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე განცხადება დეკემბერშიც გაავრცელა. ზედამხედველობის სამსახურმა კომპანიები 100-ზე მეტ მშენებარე ობიექტზე სიტყვიერად გააფრთხილა, ხოლო 50 მშენებარე ობიექტზე საქმის წარმოება დაიწყო. და ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ თემქაზე ერთ-ერთი მშენებლობიდან მუშა გადმოვარდა 26 წლის მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. ჩვენი გადამხები ჯგუფი ადგილზე უკვე გასულია. ახლა კი დღის სხვა ამბები. საქართველოში შემოსული ყველა ვაქცინა მაღალი ხარისხისაა და ჯანმრთელობისთვის არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე საპასუხოდ განაცხადა, რომელშიც აღნიშნული იყო, რომ საქართველოში ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი ცოფის 30,000-მდე ვაქცინა გაიხარჯა. დავით სერგეენკოს განმარტებით 20 მარტიდან ცოფზე იმუნიზაცია უკვე ახალი ვაქცინით გაგრძელდება, თუმცა გამოყენებულ ვაქცინას არც ერთი გართულება არ მოჰყოლია. სერგეენკოს თქმით, ის რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ პერეკვალიფიკაცია სხვა პრეპარატს მიანიჭა, არ ნიშნავს იმას, რომ წინა პრეპარატი ჯანმრთელობისთვის საზიანოა. დღესვე განცხადება გავრცელა აუდიტის სამსახურმა, სადაც დადასტურებულია, რომ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა ჯანმრთელობისთვის უსაფრთხოა. აი ყურადღებით მოისმენთ, რასაც ახლა ვამბობ, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად მოხდა ჩვენს ქვეყანაში, რომ ბოლო 3 წელი არც ერთი ადამიანი არ გარდაცვლილა ცოფით და სწორედ ამ ვაქცინაციის და იმუნიზაციის პროგრამის დამსახურებით. ეს არის პირველად ბოლო 30 წლის განმავლობაში, როდესაც წელიწადში საშუალოდ 5-6 ადამიანი გარდაიცვლებოდა. საზოგადოებას მოუწოდებ, რომ აიცრუებენ გულს ვაქცინაციაზე. ვაქცინაცია როგორც ტექნოლოგია არის უსაფრთხო და ეფექტური და იცავს დაავადებებისაგან და ის ვაქცინები, რომელიც დღეს არის საქართველოში, არის მაღალი ხარისხის.
თბილისის მთავრობის ხდომაზე კახა კალაძემ ბაგაბაღების 5 დღის მენიუ წარადგინა და ოპონენტების სიცრუეში დაადანაშაულა. დედაქალაქის მერის განცხადებით ინფორმაცია, რომ მერიამ ახსაზრდელების კვების მენიუ შეამცირა, მიზანმიმართული ტყუილია. კალაძის თქმით, წინა წლის ოქტომბრიდან რაციონში მოიმატა ცილოვანი პროდუქტების რაოდენობამ და შემცირდა მარილისა და შაქრის დღიური ნორმა. დღესვე თბილისის მერი 95 ბაგაბაღშიც იმყოფებოდა, სადაც მშობლებს Facebook-ის საშუალებით პირდაპირ ეთერში მიმართა და განაცხადა, რომ ბავშვები ჯანსაღი პროდუქტებით იკვებებიან. მოამბის დასრულების შემდეგ ამ თემაზე საუბარი გადაცემა აქტუალურ თემაში გაგრძელდება. ვინ იქნებიან გადაცემის სტუმრები? მაკაცინცაძე ახლა თავად გვეტყვის მაკა საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, რა ხდება საბავშვო ბაღებში, რა ცვლილებები იგეგმება და რა სიახლეებს აანონსებს დედაქალაქის განახლებული მერია. დღეს ასევე ვისაუბრებთ გადაწყვეტილებაზე, რომელსაც აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა, იგულისხმება საბავშვო ბაღებში კვების რაციონის ცვლა. გავიგებთ, რატომ და ვისი რეკომენდაციით შეიცვალა საბავშვო ბაღებში მენიუ და რა არგუმენტები აქვთ მშობელთა კრიტიკაზე პასუხისმგებელ პირებს. დღეს აქტუალური თემის შეკითხვებს უპასუხებენ თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანი, ჯანდაცვის დეპარტამენტის რეგულირების სამმართველოს უფროსი ნათია ნოღაიდელი, გაეროს ბავშვთა ფონდის განათლების პროგრამების ხელმძღვანელი მაკო ყუფარაძე და საბავშვო ბაღის ახსაზრდელთა მშობლები, ესენი არიან თეა ბითაძე და თაკო დანელი, ასე რომ დაგველოდეთ მოამბის მთავარი გამოშვების დასრულებისთანავე თქვენ გელით აქტუალური თემა. მადლობთ მაკა, აქტუალური თემის წამყვანი მაკა ცინცაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პროექტი, რომელიც საქართველოში 2017 წლის 1 სექტემბრიდან უნდა ამოქმედებულიყო, გაურკვეველი ვადით გადაიდო. საუბარია პოლიეთილენის მოხმარების შემცირებაზე. ამ მიზნით ევროკავშირმა რეგულაცია ჯერ კიდევ 2015 წელს შეიმუშავა. გეგმა 2025 წლამდე ერთ სულ მოსახლეზე პლასტიკის პარკების 40-მდე შემცირებას ითვალისწინებს. რამდენიმე ევროპული ქვეყანა სტანდარტებს უკვე სრულად აკმაყოფილებს. დანიაში ერთ სულ მოსახლეზე მხოლოდ 4 პარკი მოიხმარება, ირლანდიაში 14, საქართველოში კი ეს მაჩვენებელი წლის განმავლობაში 470-ს აღწევს. პრობლემა, რომელიც პირდაპირ აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე. რა სახის რეგულაციების ამოქმედება იგეგმება პოლიეთილენის პარკებზე და რამდენად შეესაბამება ევროდირექტივის მოთხოვნებს ქვეყანაში არსებული ვითარება. მაგრამ აფციაური დეტალებით. პოლიეთილენის ნარჩენები გვხვდება ყველგან, გზებზე, სკვერებში და მდინარეებში, რაც სპეციალისტების თქმით გარემოსთვის ზიანის მომდანია. სწორედ მათი შემცირების მიზნით მომზადდა 2017 წელს კანონპროექტი, რომელშიც ნათქვამია, რომ 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკების მოხმარება აიგრძელება. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთჯერადი გამოყენების ცელოფნების ნაცვლად მომხმარებელს შედარებით სქელ პარკებს შესთავაზებენ, რომელიც მრავალჯერადი გამოყენების იქნება. აი ეს არის 0.3 მიკრონი. ეს ამოვახმარებიდან წარმოებლების ნაწილი აცხადებს, რომ პოლიეთილენის პარკის სისქის მომატება მათ ხარჯებს გაუზრდით. თუმცა გეგმავენ, რომ სხვაობა წარმოებულ პროდუქციაზე ფასის მატებით დაარეგულირონ. ყველა მომხმარებელს მოუწევს თანხის გადახდა ამ პარკში. ეს ამ პარკს არ გადააგდებს ჰაერზე. რა თქმა უნდა, მოიხმარ სხვა მიზნად, ან ჩაყრის დარჩენებს თავისას და შემდეგ გადააგდებს. ასე რომ ეს გამოიწვევს იმას, რომ მოფრიალე პარკები, რომელიც ყოველ ფეხის დაბიძია საქართველოში აღარ იქნება. საკანონმდებლო რეგულაციის შემდეგი ეტაპი ცელოფნის პარკის ქაღალდით, ანუ ბიოდეგრადირებადი მასალით ჩანაცვლებასაც ითვალისწინებს, რაც გარემოს დაცვის სამინისტროს გათვლებით პოლიეთილენის პარკების მოხმარებას 40%-ით შეამცირებს. თუ არ დაემორჩილებიან, მაშინ შესაბამისი სანქციები არის გათვალისწინებული და ეს სანქციები იქნება გატარებული. როცა პარლამენტი მიიღებს, აქ საუბარია მიახლოებით 500 ლარიან ჯარიმაზე. მეტაპობრივად მოხდება ჯერ ძალიან თხელი პარკების, შემდეგ კი უკვე ალბათ დრო გვაჩვენებს სასურველი იქნება, რომ საერთოდ ამოღებული იქნეს თებერვლის თვიდან აქტიურ ფაზაში შევა განხილვები და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სასურველი არის, რომ დავაჩქაროთ ეს პროცესი. პოლიეთილენის პარკი ნავთობპროდუქტის დნობის შედეგად მიიღება. ცელოფნის დაშლას ასეულობით წელი სჭირდება, ბიოდეგრადირებადის შემთხვევაში კი 12-24 თვე. სპეციალისტების მოსაზრებით განსაკუთრებით საზიანოა პოლიეთილენის წარმოების ან დაწვის პროცესიც. ასეთ დროს გამოიყოფა მავნე ნივთიერება დიოქსინი, რომელიც იწვევს ისეთ მძიმე დაავადებებს, როგორიც სიმსივნეა. ერთადერთი გამოსავალი მათი მოხმარების შეზღუდვაა. ეს არის პოლიმერული მასალა, რომელიც ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის როგორც გარემოს, ისე ადამიანის ჯანმრთელობას და ზოგადად ცოცხალ ორგანიზმებს.
ევროკომისიის მიერ 2013 წელს შედგენილი დირექტივებისა და ევროპარლამენტის მიერ 2014 წელს გამოცემული აქტის თანახმად 2019 წლის ბოლოსთვის პოლიეთილენის პარკების გამოყენება ევროპაში 80%-ით უნდა შემცირდეს, თუმცა საფრანგეთმა 2016 წელს 50 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკები მოხმარებიდან უკვე ამოიღო, ხოლო 2017 წელს სრულად აკრძალა. საქართველოში კი, სადაც ძირითადად მოხმარებაში ისევ 10 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკები რჩება, ევროსტანდარტების მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად საკანონმდებლო განხილვები ერთ თვეში უნდა დაიწყოს. 7 იანვარს ოქროს გლობუსის მფლობელები გამოვლინდნენ, 4 მარტს კი უნდა გაირკვეს, ვინ დაიმსახურებს ოსკარს. ორ პრესტიჟულ დაჯილდოებას შორის კი დონალდ ტრამპი ყალბი მედიის დაჯილდოების ცერემონიას ატარებს. პულიცერის პრემიის ქვეყანაში პრეზიდენტმა მისი აზრით მატყუარა ჟურნალისტები გამოავლინა. You are attacking our news organization. Can you give us a chance? You are attacking our news organization. Can you give us a chance? Organization matquara. Quiet. Წყნარად. Go ahead. She's asking a question. სხვასვამ შეკითხვას. Don't be rude. ნუ იქნებით თავხედი. Don't be rude. No, I'm not going to give you a question. არ დაგასმევინებთ შეკითხვას. You are fake news. თქვენ ყალბი მედია ხართ. ამ დროს ჯერ კიდევ არჩეული პრეზიდენტის სტატუსი ჰქონდა. ინაუგურაციამდე რამდენიმე დღით ადრე გამართულ პრესკონფერენციაზე CNN-ის ჟურნალისტს შეკითხვა არ დაასმევინა. Where are you from? BBC. BBC. Here's another beauty. კიდევ ერთი მშვენიერება. It's a good line. მართალია. მიუკერძოებელი, თავისუფალი და გამჭვირვალე. Mr. President, just like CNN. CNN-ივით. ასე დაიწყო პრეზიდენტის და ჟურნალისტების ურთიერთობა, რომლის გამო ერთხელ ბრიტანეთის პრემიერიც კი უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. რას ეტყვით ბრიტანეთში ჩვენს მაყურებელს, რომლებიც შეშფოთებულები არიან იმით, რომ თქვენ თავისუფალი მსოფლიოს ლიდერი გახდით? This was your choice of a question. თქვენი არჩეული შეკითხვა. Hi, Donald John Trump. ორ დღეში ზუსტად ერთი წელი ხდება, რაც კაპიტოლიუმის შენობის წინ საპრეზიდენტო ფიცი დადო. ერთი წლის თავზე კონკურსი გამოიგონა, ყალბი ამბების გამშუქებელი მედია საშუალებები გამოავლინა. წითელი ხალიჩა არ ყოფილა. გამარჯვებულები მისი საყვარელი სოციალური ქსელის, Twitter-ის საშუალებით დაასახელა. ტრამპის ყალბი მედიის დაჯილდოების გამარჯვებული New York Times-ია, პოლ კრუგმანის სტატიით. კრუგმანისთვის ეს არ არის პირველი ჯილდო, ტრამპამდე ის ნობელის პრემიის ლაურეატი იყო ეკონომიკის დარგში. ამ სიის სათავეში მოხვედრა არჩევნების დღეს დაწერილი სტატიით დაიმსახურა, სადაც ამბობდა, რომ ბირჟები ტრამპის არჩევას ვერ გადაიტანდა. ერთი წლის შემდეგ Dow Jones-ის მაჩვენებელი კი ისტორიულ მაქსიმუმზეა. მეორე ადგილი ABC News-მა დაიკავა ჟურნალისტ ბრაიან როსის დამსახურებით, რომელიც რუსეთის საქმესთან დაკავშირებით გავრცელებული არასწორი ინფორმაციის გამო ეთერს დაემშვიდობა. მესამე ადგილს CNN-ი იკავებს სტატიისთვის, რომელიც ტრამპის სიძის WikiLeaks-თან კავშირს ეხებოდა. რეიტინგში CNN-ის შემდეგ ჟურნალი Time-ი მოდის სტატიისთვის, სადაც ეწერა, რომ ტრამპმა ოვალური კაბინეტიდან მარტინ ლუთერ კინგის ბიუსტი გაიტანა. Time-მა სტატია მალევე წაშალა. საერთო ჯამში გამარჯვებულებს შორის CNN-ის 4 ნამუშევარია, New York Times-ის 2, ABC News-ის, Washington Post-ის, Time-ის და Newsweek-ის 1. ტრამპის სიაში ბოლო მე-11 ადგილს ყველა ის რეპორტაჟი იკავებს, რომელიც მის რუსეთთან შეთქმულებაზე ამერიკულ მედიაშია მომზადებული. მაგრამ მიუხედავად ძალიან კორუმპირებული და უხარისხო მედია რეპორტაჟებისა, არიან გამორჩეულად საუკეთესო ჟურნალისტები, რომლებსაც მე პატივს ვცემ და არის ბევრი კარგი მედია, რომლითაც ამერიკელი ხალხი უნდა ამაყობდეს. წერს პრეზიდენტი, თუმცა განსხვავებით ყალბი მედიისგან კარგები არ დაუსახელებია. და როგორი ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის პოლიტიკური ნაწილი დღის ახალი ამბებით ისევ რატიხვისთანი. NDI-მ ჩატარებული კვლევის პოლიტიკური ნაწილი გამოაქვეყნა რესპონდენტთა 31%-ისთვის მათ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს ქართული ოცნება დგას. 10%-ისთვის კი ნაციონალური მოძრაობაა მისაღები. კვლევის მნიშვნელოვანი ნაწილი საპარლამენტო საქმიანობის შეფასებას ეხება. გამოკითხულთა 59% ამბობს, რომ საერთოდ არ იცნობს თავის მაჟორიტარ დეპუტატს. 74% მიიჩნევს, რომ დეპუტატები საკანონმდებლო ორგანოში მხოლოდ იმას აკეთებენ, რასაც პარტია ავალებთ. 79% კი აცხადებს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. კვლევის კიდევ ერთი ნაწილი გენდერულ საკითხებს ეხება. გამოკითხულთა დიდი ნაწილი პარლამენტში ქალთა სავალდებულო კვოტირებას ემხრობა. 81% ყველაზე სერიოზულ გამოწვევად ოჯახში ძალადობასა და ადრეულ ქორწინებას ასახელებს. 77% კი სექსუალური შევიწროების შესახებ კანონის მიღებას უჭერს მხარს.
ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა კვლევა 29 ნოემბრიდან 19 დეკემბრამდე პერიოდში ჩაატარა და პირისპირ ინტერვიუს მეთოდით 2298 პირი გამოკითხა. საშუალო ცნობილების ზღვარი კი +-1.9%-ია. უკრაინაში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შეხვდა. მხარეებმა პოლიტიკურ და ეკონომიკურ თანამშრომლობაზე ისაუბრეს. ირაკლი კობახიძემ და ვლადიმერ გროისმანმა ქვეყნებს შორის მოქალაქეებისთვის მიმოსვლის გამარტივების საკითხიც განიხილეს. კომუნიკაცია საქართველოს პრეზიდენტმა სამშობლოს დაცვისა და ერთიანობისთვის ბრძოლაში გამოჩენილი მამაცობის, გმირობის და თავდადებისთვის ვახტანგ გორგასლის პირველი, მეორე და მესამე ხარისხის ორდენებითა და მედლებით სიკვდილის შემდეგ 75 ადამიანი დააჯილდოვა. დაჯილდოვებულთა შორისაა პირველი არხის ოპერატორი ჯანო ინაძე, რომელიც ომის დაწყების პირველი დღიდან აფხაზეთში იმყოფებოდა. მისი გადაღებული უნიკალური ვიდეომასალა პირველი არხის არქივში ინახება. ჯანო ინაძე 2012 წელს გარდაიცვალა ის ტელევიზიაში 1978 წლიდან გარდაცვალებამდე მუშაობდა. პრესტიჟული სარაგბო ტურნირის მატჩები თბილისში 20 იანვარს საბჭოლის სტადიონი ევროპული რაგბის საკლუბო შეხვედრებს უმასპინძლებს. ასპარეზობაში მონაწილეობას მიიღებენ რუსული გუნდებიც, რომლებიც ინგლისურ კლუბებს დაუპირისპირდებიან. რატომ მიიღო ევროპული რაგბის ასოციაციამ ამ შეხვედრების საქართველოში ჩატარების გადაწყვეტილება და რას ნიშნავს ქართული რაგბისთვის მსგავსი რანგის საერთაშორისო მატჩების მასპინძლობა? ნინო გაბელია დეტალებით. ევროპული საკლუბო რაგბის პროფესიული ასოციაციის გადაწყვეტილებით 20 იანვარს თბილისი რაგბიში ჩელენჯ კაპის მე-6 ტურის შეხვედრას უმასპინძლებს. ჩელენჯ კაპი ევროპული საკლუბო რაგბის რანგით მეორე დონის ტურნირია და მასში მონაწილეობას კონტინენტის 20 სარაგბო გუნდი იღებს. აქედან 8 საფრანგეთის უმაღლესი ლიგის კლუბია, 5 ინგლისის, ასევე 2 უელსის, შოტლანდიის, ირლანდიისა და იტალიის თითო კლუბი. გათამაშებაში კიდევ 2 რუსული კლუბი მიიღებს მონაწილეობას, რომელმაც ამ ტურნირის საგზური წინა წლის არსებული საკვალიფიკაციო ეტაპის გავლის შემდეგ მოიპოვა. მსგავსი რანგის საკლუბო ტურნირის მატჩებს თბილისი პირველად უმასპინძლებს. შეხვედრებში, რომელიც 20 იანვარს გაიმართება, ქართველი მორაგბეებიც მიიღებენ მონაწილეობას. რუსეთის, შვეიცარიისა და ექვსერის ქვეყნების შემდეგ საქართველო მე-9 ქვეყანაა, რომელიც ჯგუფურ ეტაპს მასპინძლობს თბილისში. ევროპული საკლუბო რაგბის მთავარი მიზანია ტურნირის აუდიტორიის გაფართოება და ევროპის მასშტაბით ახალი ლოკაციების ათვისება. თბილისი კი არაჩვეულებრივი ადგილია მონაწილე გუნდების ჯგუფური ეტაპის მატჩების ჩასატარებლად. ავჭალის სარაგბო სტადიონზე 2 რუსული კლუბი კრასნიარი ლონდონ აირიშს, ენისეიკი ნიუკას ფალკონს 20 იანვარს დაუპირისპირდება. როგორც ირკვევა რუსულმა სარაგბო კლუბებმა რაგბის ევროპულ ასოციაციას საპასუხო მატჩების თბილისში გამართვის სურვილით თავად მიმართეს, რის შემდეგაც ევროპის საკლუბო რაგბის ასოციაციამ საქართველოს რაგბის კავშირს აღნიშნული მატჩების თბილისში მასპინძლობას თხოვა. ვინაიდან ეხა ორივე რუსული კლუბი არის ციმბირული და ძალიან ცივა და უბრალოდ მოწინააღმდეგეს სტუმარ გუნდებს უჭირთ, პრინციპში შეუძლებელია იქ ჩასვლა და თამაში. ვთხოვა ჩვენ თბილისი ყოფილიყო ლოკაცია რეგიონში პრინციპში ახლოს თბილისი იყო ერთადერთი ქვეყანა რომელსაც შეეძლო თქვათ მაღალ დონეზე მიიღო ეს ჯგუფური ეტაპი. რუსეთის ჩემპიონ გუნდ ენისეიში საქართველოს მორაგბეთა ნაკრების გამოცდილი წევრი დავით კაჭარავა და მიხეილ გაჩეჩილაძე ითამაშებენ. მათი მეტოქე ნიუკასლი გათამაშების დაწყებიდან წაუგებლად ასპარეზობს და ამ დროისთვის 23 ქულით პირველ ადგილზე იმყოფება. რაც შეეხება ენისეის რუსულ კლუბს ჩელენჯ კაპზე 5 მატჩიდან არც ერთი მოგება არ აქვს და მხოლოდ ერთ მატჩი მოახერხა ბონუს ქულის აღება. ენისეის ქართველი ლეგიონერები ყველა ამ დრომდე ჩატარებულ შეხვედრაში გამორჩეულები იყვნენ. იყო ნიუკასლში ხელოვნური მოედანი და უფრო გაგვიჭირდა და აქ ხა ბუნებრივ მოედანზე უფრო მგონია რომ უკეთესად ვითამაშებთ. გვინდა რომ კაი თამაში ვაჩვენოთ მაყურებელს. ტურის ბოლო თამაშია და გვინდა რომ კარგ ხაზებზე დავამთავროთ ეს ჩვენ ჯგუფური ტურნირი. მეორე შეხვედრა 20 იანვარს 17 საათზე დაიწყება. კრასნიარის შემადგენლობაში ლაშა მალაღურაძე და გიორგი ფრუიძე იქნებიან. გუნდის კიდევ ერთი ქართველი წევრი სოსო მათიაშვილი შეხვედრას ტრავმის გამო გამოტოვებს. სატურნირო ცხრილის გათვალისწინებით აღნიშნული ორი გუნდიდან მომდევნო ეტაპზე გასვლის შანსი არც ერთს არ აქვს. თუმცა მორაგბეები სტადიონზე მის გულშემატკივარს საინტერესო მატჩს პირდებიან. ძლიერი გუნდია ლონდონ აირიში, მაგრამ ჩვენ შევეცდებით რომ ლამაზი რეგბი ვაჩვენოთ. ჩვენ საერთოდ ვცდილობთ რომ ეს თამაშები გამოვიყენოთ იმისთვის რომ ლამაზი რეგბი ვითამაშოთ. მსგავს საკლუბო გათამაშებაში ქართულ კლუბს ჯერჯერობით მონაწილეობა არ მიუღია. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ბათუმის სარაგბო გუნდი წელს საერთაშორისო ტურნირზე პირველად თამაშობს, სადაც სწორედ ჩელენჯ კაპის 2 საგზური გათამაშდება.
ერთი ტივიჯი ყველა სიახლე არის აქტუალი. ადევნეთ პირველი არხის ვებგვერდს. მოამბის მთავარი გამოშვება დასრულებულია. ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობ ყურადღებისთვის.